trajati da je ušto, da će dobi ruči mogu samo da čujemo tako da ono što ne znam. Ფიქრობ რომ ყველაზე მნიშვნელოვან რეფორმას ვახორციელებთ ახლა. გამომდინარე კიდე რომ მივიღეთ ახალი სტანდარტები აღიარების და დაფინანსების, ეს არის რა თქმა უნდა ევროპულ გამოცდილებას დაფუძნებული და ამავდროულად რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, განხილვის პერიოდში მიიღოს ყველა ფედერაციის წარმომადგენლებმა მონაწილეობა მათი უმატესი შენიშვნები გავითვალისწინეთ და მივიღეთ პროექტი რომელიც დარწმუნებული ვარ მოაწესრიგებს როგორც აღიარების, ასევე დაფინანსების საკითხებს, უფრო გამჭვირვალე იქნება, უფრო ობიექტური იქნება და ეს ბიძგს მიცემს ყველა ფედერაციას უკვე თანაბრად განვითარდე და ის ვინც რა თქმა უნდა გამოიჩენს მეტ უნარს მენეჯმენტის კუთხით, იცო შედეგზე და წარმატებაზე ორიენტირებული იქნება, მიიღოს მეტ დაფინანსებას და ეს ყველა სამუდამო დამყარდება წესრიგი, როგორც დაფინანსების, ესე მართვის კუთხით ყველა ფედერაციებში. აღიარებას, დიახ, აღიარების კრიტერიუმი და რაც ყველაზე მთავარია ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებს ერთპიროვნულად მხოლოდ მინისტრი, ჩვენ პირიქით პირველი პრეცედენტია, რომ იქნება საბჭო, საბჭო წარმომადგენლები იქნებიან როგორც საპარლამენტო სპორტის კომიტეტის წარმომადგენლები, ასევე ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა სამინისტროს წარმომადგენლები და ხელმძღვანელები და ჩვენ ერთობლივად უკვე მივიღებთ იქ იქნება კრიტერიუმები და ამ კრიტერიუმებით მიხედვით მოხდება აღიარება. და მე მგონი სუბიექტური ფაქტორები მე მგონი კი არა დარწმუნებული ვარ ყოველგვარი სუბიექტური ფაქტორები გამოირიცხება და ობიექტური კრიტერიუმებით მოხდება შეფასება. მინისტრმა გამოსცა ძალიან საინტერესო დოკუმენტი, შეეხება კრიტერიუმებს, რის მიხედვითაც მოხდება პრიორიტეტული სპორტების განსაზღვრა და ფედერაციების დაფინანსება. რაც თავარი აქ უკვე ყველაფერი შავი თეთრზე წერია, ყველას განსაზღვრული აქვს თუ როგორ უნდა მოიქცეს, რანაირად უნდა იმუშაოს და მთავარია ის, რომ არ მოხდება დუბლირება და ეს და იგივე სახეობაში რამდენიმე ფედერაცია თუ რამდენიმე ორგანიზაცია არ იქნება ერთმანეთს კონკურენტი ადგილზე, რომელიც რაც რა თქმა უნდა სახელს ულახავს საერთაშორისო ასპარესზე საქართველოს. ნუ ზოგადად ეს პრობლემა იყო, ხო? რა თქმა უნდა პრობლემა იყო, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენება საჯარო რეჟში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნებისმიერი სახელი დარეგისტრირდეს, ნებისმიერი ორგანიზაცია თუნდაც დუბლირება ხდებოდეს სახელების, ეს შემდგომში გამოირიცხება უბრალოდ ერთადერთი ბიზნესის გამო, რომ თუ ეს ორგანიზაცია არ არის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და ოლიმპიური კომიტეტის და ასე შემდეგ აქ სია არის ორგანიზაციების ვის მიერ უნდა იყოს აღიარებული, არ მოხდება მათ დაფინანსება და ასე რომ აზრი აღარ ექნება უკვე ასეთ ორგანიზაციების შექმნას. ასევე ცნობილთა ლიცენზირების საკითხები, აქ ლიცენზირების უფლება ექნება მხოლოდ იმ ორგანიზაციას, რომელიც აღიარებულია სამინისტროს და საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და გამოირიცხება ბავშვებზე ზემოქმედება ჯანმრთელობის კუთხით, რადგან როგორც მოგხსენებათ, არალიცენზირებულ და არამწოდნელ ცნობილს რა დონეზე და როგორ შეუძლია დააზიანოს ბავშვის და სპორტსმენის ჯანმრთელობა ყოველთვის ესეგები. ამ მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ჩვენთვის, როგორც ფეხბურთის ფედერაციისთვის, ასევე სხვა ფედერაციებისთვის, იმიტომ რომ წარმოდგენილი იყო
მინისტრმა წარმოადგინა ის ხედვები, ანუ მომავალში თუ რა კრიტერიუმებით უნდა ფინანსდებოდეს ფედერაციები და ორგანიზაციები და ძალიან საინტერესო რაღაც ახალი შემოგთავაზეც, რაც აქამდე არ ყოფილა და ძალიან მისასამებელია, პირადად ჩემთვის დებიუტი იყო, პირველად ვიყავი ასე შეხვედრაზე და ძალიან მოხარული ვარ და ძალიან იმედიანათა ვარ განწყობილი, რომ მომავალში უფრო და უფრო დაფინანსების კუთხით და თუნდაც სტრუქტურულად უფრო და უფრო ჩამოყალიბებული იქნება სისტემა. საბჭო შეიძლება ხო, რომელიც კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებს, ხო? ანუ ეს რაღაც იდეები არის, ანუ საბოლოოდ ეს როგორ და რანაირად იქნება, ანუ მე პირადად ამ ფეხბურთის ფედერაცია არ ვარ გამოჩართული და არ მონაწილეობთ, მაგრამ წარმოდგენილი იყო კონკრეტულად ალბათ უფრო და უფრო დამტკიცდება მომავალში.